ერთ-ერთი ტრაგიკული დღე ჩვენი ქვეყნის ისტორიაში 25 თებერვალი საბჭოთა ოკუპაციის დღეა. რუსეთის წითელი არმია საქართველოში 12 თებერვალს შემოიჭრა. რუსეთის არმიას ქართული ჯარის სახალხო გვარდია და მოხალისეები თბილისის მისადგომებთან დახვდნენ. ძირითადი ბრძოლები კოჯირსა და ტაბახმელას მიდამოებში გაიმართა. შეტაკებების შედეგად იუნკერთა დიდი ნაწილი ბრძოლის ველზე დაეცა. 23 თებერვალს კოჯირსა და ტაბახმელას ტერიტორიაზე ბრძოლები შეწყდა. 1921 წლის 25 თებერვალს კი საბჭოთა რუსეთის მე-11 წითელი არმია თბილისში უბრძოლველად შეიჭრა და საბჭოთა ხელისუფლება გამოაცხადა. ქვეყანამ სუვერენიტეტი დაკარგა. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობა ბათუმში გადავიდა. იმავე წლის მარტში საქართველო დატოვა და ემიგრაციაში წავიდა. მებრძოლი იუნკერებს სამშობლო არასდროს დაუტოვებიათ. ოკუპაციის დღესთან დაკავშირებით დღეს ქვეყნის მასშტაბით სახელმწიფო დროშები დაშვებული იყო. ეს დღე ითვლება ჩვენი დამოუკიდებლობის დაკარგვის დღედ. ეს დღე ახსავს სიაგმირობით, მათ შორის იუნკერების, ახალგაზრდების, ჩვენი ქართული ჯარის გენერლების თავდადებით, მაგრამ უზარმაზარ ძალასთან წინააღმდეგობა იყო შეუძლებელი და ძლივს მოპოვებული თავისუფლება, რომელიც 1918 წელს მოიპოვა საქართველომ, ხელახნა იქნა დაკარგული. ამ დღეს რასაკვირველია, ძალიან დიდი მეხსიერებით უნდა მოვეკიდოთ, იმიტომ რომ უნდა გვახსოვდეს, რომ ოკუპაცია არის ქვეყნისთვის დამღუპველი და საქართველოს თავისუფლებას და დამოუკიდებლობას, რომლისთვისაც არაერთმა ადამიანმა იბრძოლა, კვლავ არის დასაცავი.